ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის სათიბსაძორებს ეხება რაციონალურ გამოყენებასთან დაკავშირებით. მე მოგახსენე წინა სხდომაზე და ჩვენ უკვე რამდენიმე კოოპერატივს გადავეცით სათიბსაძორები, დღეს კიდევ გამოგვაქვს. ჯამში ეს არის 124 ადგილობრივ მოსახლეზე, რომელთაც საქონლის რაოდენობა 500 სულზე მეტი ყავთ. გადავცემთ 25-წლიანი იჯარით 2000 ჰექტარზე მეტი ფართობის სათიბსაძოვარს. კოოპერატივებს თანადაფინანსებით გადაეცემათ ტრაქტორები, რომლებიც აღჭურვილია თიბვისა და მოთიბული მასის ტრანსპორტირებისთვის საჭირო ინვენტარით.